აფხაზეთში ჩამდიოდი, ჩემთვის იყო ეს ძალიან ხშირად ვიყავი, შეკრებები მქონდა და რა ვიცი, ну, გულის ტკივილია უბრალოდ, დაწუნებული ვარ ხალხს შორის, თვითონ ადამიანებს შორის. ისევ შეხვედრები რომ მოხდეს, ისევ მეგობრული, ისევ აი ურთიერთ სიყვარული იქნება ყველაფერში, მაგრამ ცოტა პოლიტიკა ცოტა სხვა რა ამბავია. რაღაც შეცდომები ორივე მხარემ დაუშვით. დამდვილად. იმიტომ რომ რაღაცის მოთხოვნა რო იყო, რაღაცის თანხმობა იყო საჭირო. ყველაფერი ხო იცით, ერთი ნაბიჯით წინ უნდა უსწრებდე, უკან უნდა ჩამორჩებოდე. ეს ყველა სფეროში ასეა, ყველაფერში ასეა და პოლიტიკაშიც ასეა. ქვეყანა უნდა ისე მოღონიერდეს, ისე უნდა გაძლიერდეს ეკონომიკურად და მთლიანობაში, რომ მიმზიდველი ქვეყანა გახდეს. და ამან შეიძლება დააჩქაროს ურთიერთ მოლაპარაკებები, იმიტომ რომ თუ პირდაპირ ლაპარაკი არ იქნა, დიპლომატიური იქნება თუ ჩვეულებრივი ადამიანური და რაღაცა სხვანაირად გაგებაში შეიძლება ეს არ გადაიზარდოს. და არადა ეს არის აუცილებელი იმისათვის, რომ ისევ განახდეს ეს თანაცხოვრება, განახდეს ის, რაც ჩვენ ასე გვინდა, იმიტომ რომ ჩვენს ისტორიას ბევრი ახსოვს ხო დაკარგული ტერიტორიები ძალიან დიდი ხნით, მაგრამ შემდეგ დაბრუნებულა, იმიტომ ისტორია თავის ბრუნვას აკეთებს.